მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, ასეთ თემაზე. თქვენ შერიგებაზე, როცა პარტნიორი არის ეჭვიანი. ვნახოთ აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეჭვიანობა რაღაცა დოზირებით კარგიც არის. კი ბატონო. Და რაღაცნაირად ქალებს ქუსი ამონებს კიდევაც, როცა ჩვენი პარტნიორი ეჭვიანობს ჩვენზე. ესე იგი, ეს იმის ნიშანია, რომ ჩვენ მისთვის ვართ ძვირფასი. ვნახოთ აბა, ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. დარწმუნებული ვარ, ახლა ვიღაცებს აინტერესებთ ეს თემა, იმიტომ რომ ეს საკმაოდ გავრცელებული საკითხია, ეჭვიანობა. Და შევხედოთ აბა, მისი გრძნობა, თქვენი გრძნობა, რამდენად უნდა იყოთ ამ ურთიერთობაში, თქვენი ამ ურთიერთობაში დარჩენა თუ გასვლა და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ. ისე ეჭვიანობა ეს არის ერთგვარი მუხტი, ხელოვნურად იქნება მუხტი ურთიერთობაში. Და აი ასეთნაირად უფრო საინტერესო ხდება ურთიერთობა. ხო, ცოტა ისეთი თემაა ეს ეჭვიანობის საკითხი. Მოდით ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. Თქვენს თვალწინ ავჩეხე და თქვენ თვალწინ ვიღებ არკანებს 1 2 პირველი შეკითხვა არის ასეთი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. აი ესე. ესე. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ხუთიანის კვერთხები. კამათი. შელაპარაკება. აქ ჩანს, კი ბატონო, ურთიერთობის სურვილი, როგორ არა ურთიერთობის გაგრძელების სურვილი. მაგრამ ის მის კითხვა, რომ არა ეჭვიანობა. რა გახდიდა ამ ურთიერთობას საინტერესოს? რა გახდიდა? როგორ ფიქრობთ თქვენ? მისი გრძნობა იმხელა, რომ აი მის ეჭვიანობას იწვევს, თუ ეს უფრო პატივმოყვარეობაა მისი? თქვენ როგორ ფიქრობთ, პატივმოყვარეობა თუ გრძნობაა თქვენს მიმართ? აი აქ ჩანს ადამიანი, რომელიც უფრო არის პატივმოყვარე, ნახეთ? პატივმოყვარე და მბრძანებელი. Ну, ესეთია. პატივმოყვარე, ბრძანებელი ადამიანი. Რომ რამე არ გამოეპაროს, ვინმე არ მოატყუოს. როგორ ეკადრება? ვინმე არ მოატყუოს და ვინმე არ გააცუროს. აი ასეთნაირად. სხვათაშორის აქ ჩანს ამ ადამიანის რაღაცნაირად უნარობაც თითქოს, რაღაცა აი შეუცნობელი სისუსტე. სისუსტე წინააღმდეგ შემთხვევაში, აი იცით რა არის, საკუთარი თავის რწმენა არ აქვს. საიდან ებადება ეჭვი? ესე იგი, საკუთარი თავის რწმენა არ აქვს, ხო? რაღაცა საკითხში, რაღაცა მიმართულებით. შეიძლება ეს იყოს პირადი საკითხები. არ არის გამორიცხული. ამ ადამიანს აქვს ეჭვი, რომ შეიძლება მასზე უკეთესი შეხვდეთ. და შეიძლება მისკენ გადაიხაროთ, ხო? იმ სხვისკენ. აი აქედან წარმოიშობა ეს ეჭვებიც. საკუთარი თავის მიმართ რწმენა არ აქვს ამ ადამიანს. და მას ეშინია, რომ სხვისკენ არ გაგექცეთ თვალები და სხვამ არ დაგანახოთ უფრო მეტი სიკარგე, ვიდრე ეს არის. ეს თქვენი ეხლანდელი პიროვნება. ეხლანდელზე ვსაუბრობ. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. მისი სურვილი იყოს ამ ურთიერთობაში. თითქოს რაღაც ისეა, რომ თითქოს გასვლას აპირებს, მაგრამ არა, ეს მოჩვენებითია. თქვენ გაჩვენებთ, რომ გასულია ვითომ. მთელი გული და სულით არის თქვენკენ. ფიქრებით. და გაგვირდებათ, აბა, რას იზავთ, როგორ მოიქცევით, რანაბიჯებს გადადგავთ? დარეკავთ თუ არა, მოიკითხავთ თუ არა? ნახეთ, შეიძლება სიზმარშიც კი გნახულობთ. ეს არის სალვადორ დალის ტარო, არა ჩვეულებრივი. ხო, მოდით ნახოთ, ეხლა შევეკითხოთ.
Am adamianis grznoba, ai rasat cuia martat grznoba, ra, ai siguarul rasat cuia. Is namduli siguarul, tu namduli siguarul, ia, ce m-a zis fambo, ra, ehla, sau grupt, tu namduli siguarul, ia, ia seti, eciu arunda e costa, eciu snia dagze, arunda apuceb des adamiani urtier topas. Eciu iaris, uprop, ativ mocareopa. Mudit nahot. Am concretului pirom nebis, cu concretului partnioris, grozno, bebi, transmi mart, sihvaruli, rasat kvia ho, nahot, ai sihvaruli, nahot, mizgan, sihvaruli. Dar în sudat grozno psas, am așa heret. Faptul că țelin ai avat oprut, datgunulia, datgunulia, მას გონია რომ კარგავთ დასრულდა ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ, ნუ ძალიან განცდებშია. Მაგრამ რა არის იცით? Აქ მე მგონი სხვა რაღაცა ადარდებს ამ ადამიანს უფრო. ისევ და ისევ მიუბრუნდები მისი არასრულყოფილების საკითხს. მისი არასრულფასოვნება და არასრულყოფილება უფრო ანერვიულებს, ვიდრე ამ ურთიერთობის გაგრძელება თუ არ გაგრძელება. Aba შევხედოთ ერთი მისი ფიზიკური შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, მისი ფიზიკური მდგომარეობა ვნახოთ. Აი აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა, რომელიც იცით როგორ არის, აი ხელოვნურად რომ არის რა, ხელოვნურად იყო რაღაცა თითქოს, აი ნახეთ, ყავარჯნები აქვს შეყუბებული. Ყავარჯნები, ანუ რაღაც ძალით მოდის თითქოს, ძალით თითქოს რაღაცნაირად ხელოვნურად, ხელოვნურ, აი საფუძველი არ არის გესმით? Კარგი მყარი ამ ურთიერთობის არ არის კარგი მყარი საფუძველი ამ ურთიერთობის. Თითქოს ხართ ერთად, თითქოს მოგწონთ ერთად ყოფნა, მაგრამ ზოგჯერ დრო და დრო ცოტა არ იყოს წყალქვეშა დინებები არის ისეთი, რომ ლამის ხუხულასავით ჩამოიქცეს მთელი ეს ურთიერთობა. Მოდით ნახოთ, აბა შევხედოთ, რამდენად აქვს გაგრძელების პერსპექტივა ამ ურთიერთობას. Ნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეს ადამიანი ჩანს როგორც იმპერატორისე, ბრძანებელი, პრინციპული, ეჭვიანი, როგორც უნდა ისე უნდა იყოს ყველაფერი. Და ამ ურთიერთობაშიც აი ესეთია, როგორც უნდა, აი ესე უნდა იყოს. Ნახოთ აბა ამ პიროვნების ხელში რამდენად გექნებათ თქვენ ბედნიერი მომავალი. აბა შევხედოთ. თქვენი ბედნიერი მომავლისთვის ვიღებ არკანს. თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. Ნუ აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, ტუზის კვერთხები, ნუ იცით არის მოიაზრება აქ კი ბატონო, ბედნიერება. Კარიერული წინსვლა. Ეს ადამიანი გვერდით დაგიდგებათ ფინანსურათაც. Რაღაცნაირად, აი წარმატებული ჩანს თითქოს. Შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, ნახეთ, კვერთხების ტუზია, ეს ყველაზე მაღალი არკანია. Ამ ადამიანთან თქვენ რაღაც მიმართულებთ რაღაცფერო, ნუ რაღაც აი როგორ გითხრათ, ფინანსურად კარგად იქნებით. Ვნახოთ აბა გაგება, ურთიერთ გაგება როგორი იქნება მასთან, თქვენსა და მას შორის. ურთიერთ გაგებასთან დაკავშირებით კი აბა რა გითხრათ, ნახეთ როგორია. ქაოსი, გაუგებრობა, სრული ანარქია. რომელიმე მხარემ თუ არ დაუთმო, ცუდად იქნება საქმე. ალბათ რომელსაც უფრო მეტი სიყვარული ექნება ამ ურთიერთობაში, აი ის წაიყვანს ამ ურთიერთობას რა, ის შეინარჩუნებს. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, აი მოთმენას, მიტევებას. შეიძლება ეს ადამიანი აი ასეთია, ემოციურია, ნერვიულია. შეიძლება როხროხობდეს, ყვიროდეს, შხუბობდეს, მაგრამ მე არ ვამბობ აქ არ გულისხმობ ხელით შეხებას და ფიზიკურ შეხებას. შეიძლება ყვიროდეს, მაგრამ მეორე წუთში ისევ მოგმართოთ სახელით, მოგეფეროთ. ესეც შეიძლება, ცვალებადი ხასიათი. კი ბატონო, ასეთი ასატანია. მაგრამ თუ ბოღმა, თუ ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, ერთი კვირა, აი ასეთი ძიმე ხასიათით იქნება, ეს უკვე აუტანელია, ხო? Ნუ თქვენ თვითონ შეხედავთ.
თქვენ თვითონ შეხედავთ, რამდენად ასატანი იქნება ეს ადამიანი. Ეხლა მაგალითად, აი ეხლა ამ ეტაპზე, ეს ადამიანი ჩანს ასეთი პატივმოყვარე, ეჭვიანი. Თქვენ ამ რაღაცებზე თვალი არ უნდა დახუჭოთ. Იმიტომ რომ თქვენ თუ ეხლავე, სანამ სერიოზული ურთიერთობა გაბმულა თქვენ შორის, ცოლქმრულ ურთიერთობას გულისხმობ. Სანამ ცოლქმარი გამხდარხართ, თქვენ თუ ეხლავე დახუჭავთ თვალებს, აი ამ რაღაც რაღაცებზე, რომელიც ცოტა არ იყოს გირთულებთ ურთიერთობას ამ პიროვნებასთან, მერე უარესი იქნება. ეს დაიმახსოვრეთ. Იმიტომ რომ ერთჯერ ქვეშ რომ ცხოვრობს წყვილი, ხო? Იქ უკვე სხვადასხვა რაღაცა პრობლემები წამოიჭრება ხოლმე, წინაპლანზე შვილები, ყოფითი რაღაცა საკითხები, ეკონომიური პრობლემა თუნდაც, თუმცა აქ არ ჩანს ეკონომიური პრობლემა, კარგად იქნებით ფინანსურად, მატერიალურად კარგად ჩანხართ. Მოკლედ, რაც არის გასათვალისწინებელი, ჯობს რომ ეხლავე უთხრათ, ეხლავე გარგვიოთ, რაც არ მოგწონთ მის ხასიათებში. Აი ასეთი სიტუაცია იყო და ჩვენ რაზე ვისაუბრეთ, აი ნახეთ, ჩვენ ვისაუბრეთ ესე იგი. Სიტუაცია, როცა პარტნიორს არ ჯერა თქვენი, როცა ეჭვიანია. Აქ ჩანს შერიგდებით, დაგიჯერებთ, აბა ვნახოთ. Და ბოლოს ეს ორი შეკითხვა, შეგირიგდებათ, დაგიჯერებთ, აბა ვნახოთ. Როცა ასეთი შეკითხვა ისმევა, რაზეა საუბარი უკვე, როცა ადამიანს ეშინია, რომ აი თუ შემირიგდება, დამიჯერებს, ეს არის ძალიან ცუდი რამე, რომ ესე იგი ნდობის ფაქტორი არ არის. Ნდობა, როცა არ არის, რაზეა საუბარი, რა ურთიერთობაზეა საერთოდ ლაპარაკი? Ურთიერთობა მე მესმის ურთიერთგაგებაზე, ურთიერთ ნდობაზე აგებული უნდა იყოს. Რას ქვია მენდობა, ისა, ესა, დაგიჯერებთ თუ ასე? Აბა ვნახოთ. მისი განზრახვა, მისი ფიქრები და მისი შერიგების სურვილი, მისი შერიგების სურვილი თქვენთან. მისი შერიგების სურვილი. თქვენ მისთვის როგორი ხართ, ნახეთ? თქვენ მისთვის ხართ ნებიანი ქალი და მას გონია, რომ ადვილად შეიძლება გადაერთოთ სხვაზე. კი, მას გონია. კვერთხების დედოფალი. Როგორც კვერთხების დედოფალი ისე ამოხვედით. საკმაოდ ძლიერი ქალი, შარმი, ქარიზმა, ქალი, რომელიც მოსწონთ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლებს. აი ესეთი ქალი ხართ თქვენ. კარგი ქალი, ინტუიციური, სხვათა შორის წარმატებულიც. წარმატებულიც და აბა თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ვნახოთ ერთი თქვენს გვერდით როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს ტარო. თქვენს გვერდით როგორ ხედავს ამ პიროვნებას. შეძლებული პიროვნება. ეს პიროვნება არ არის პატარა ასაკის. 35 წელს გადაცილებულია. ეს არის შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება. ფინანსურად ძლიერი პიროვნება, მატერიალურად და წარმატებული პიროვნება. Da, საკმაოდ ეჭვიანი და პატივმოყვარეც. Აქ ამოვიდა როგორც მონეტების მეფე. მესაკუთრე კაცი. მესაკუთრე კაცი ყავთ გვერდით. აი ნახეთ. ეს არის ტიპიური მესაკუთრე კაცი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ კარგი მეუღლე გეყოლებათ. კარგი მეუღლე, თუმცა ძიმე ხასიათებით, მაგრამ ასატანი. ასატანი იქნება, ასატანი. ძიმე ხასიათებით, პრინციპული, ოჯახის კაცი, კარიერულად წარმატებული, ამასთან არ გაგიჭირდებათ, ძალიან კარგი მეუღლე იქნება, ძალიან კარგი мама იქნება თქვენი შვილებისთვის. Ასე რომ, კარგი შანსია, კარგი. ეხლა რა ვქნათ, იდეალურები ჩვენც არ ვართ. ხო ესეა? არ ვართ ჩვენც იდეალურები. ჩვენც გვაქვს ბევრი მინუსები. Მოკლედ, აი ასეთი პასუხი ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. აი ესეთი პასუხი და ვისაუბრეთ ჩვენ შერიგებაზე. დაგიჯერებთ თუ არა, როცა პარტნიორი ეჭვიანია. გაიშალა ტარო ამ საკითხებზე. შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის, თქვენი ურთიერთობისთვის, აი ეს ორი არგანის პროგრამა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო. დააცკაპეთ ქვემოთ თითოეული თქვენი ლაიქი, ძალიან მნიშვნელოვანია პირველში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rachel va persoana gura taros gatis gashlis surlatavis shegaxsenet. Chems telefonis numers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damireket damimesijet da utkvat ro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit. Ushualot tkven titon dasvat shegitqvebs. Tarostan da miigrebt pasukhebs. Ieret pasuhet, că n-am informații, tic nebit captrile bule, nu șe iară rebule. Căci odine bat, rodi sugur moicet, rana irat moicet, țahvide tuoram sam sahuși, da garanti rebulat că knebat tuoras cu asam sahuri, da și șemdec. Uam ravi, moglet, rașe ghitvat că knebat imazi miiret pasuheps. Că n-am informații, tic nebit captrile bule, nu șe iară rebule. Ce mi telefonis numeria ghidev și gaxenet, hutiți, hrați, hrahuti, șuidi, șuidi, sami, otri, sami. Minda, gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.